პატრიოტის სიტყვა არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ სახელი ესეთი თავისი ჩვენს ფესვებზეა ყოფდება საქართველო. შენ სახელი ანზარდეშვილი მამული. ერი, რომელიც სოციალურ პრობლემებზე იქნება მხოლოდ დაფუძნებული, ვერ გააკეთებს საერო საქმეს. ეს არის ყველაფერი თქვენთვის გაკეთებული ამ საპრეზიდენტო პროგრამაში, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელშიც თქვენი დასვენებისთვის ამ 10 დღის განმავლობაში იხარჯება ძალიან დიდი ფული და მოდი ეს ჩვენც ავდგეთ და დავაფასოთ რა. აბაროტი დავა დაარტყა. ბექა, რამდენი წლის ხარ? 13. და რატო გინდა წასვლა? კარგი ლიდერი რო გახდე, უნდა იყო კარგი ბავშვი. გასაგებია? თუკი რომელიმე თქვენთაგანი გადაწყვიტავს ლიდერობას, თუკი შეუძლია მას ის დამორჩილება, ხო? იმას სხვანინდელი დღე უკვე ხსნილი აქვს. ვინმე დაარღვევს საბანაკო მთავარ წესებს, მით უმეტეს წყობაში დგომას და მერე ერთ და ორ კაცს არ დაველაპარაკები რა. თითოეულმა თქვენთაგანმა გააკონტროლეთ თქვენი თავი, დაიჯება რაზმი, გაგაფრთხილებ. წავიდა.